რა ხდება? შარს ეძებთ? რატომ არაფერს ამბობთ? უპასუხეთ, რომ გეკითხებიან. გოგონებო, რა დაგიშავეთ? დამეხმარეთ. დახურე პირი და შეწყვიტე გოგოსავით ღვირილი. ეს შენ გააკეთე? რაზე იცინი? არა, მე არ გამიკეთებია. მე არ შემიძლია ასე ხატვა. ის იტყუება. მე ამას მის თვალებში ვხედავ. უხეშად იტყუება და არ წითელდება. დილანს ვფიცავ, რომ მე ეს არ ყოფილვარ. მაშინ ვინ ქნა? რომ გითხრა ჩათვალე, რომ მკვდარი ვარ. აბა გოგოებო, რატომ ხმაურობთ? გაკვეთილი მიმდინარეობს. მენდი, ბუშტი ძალიან გათავხედდა. ხო, ნახეთ მან რა გააკეთა. უბრალოდ სასაცილო ხუმრობა გამახსენდა. მაშ მეტყვი ვინ გააკეთა ეს? თუ არ მეტყვი ვინ გააკეთა ეს, ჩემს შავ სიაში ჩაგწერ. მენდი, გთხოვ, არ მინდა შავ სიაში რომ მოვხვდე. მაშინ მითხარი, ვინ გააკეთა? შეიძლება ერთხელაც ვნახო და გეტყვი. აჰა. შეხედე შენს ხელოვნებას. ღმერთო ჩემო, მან ჩემი პორტრეტი შეჭამა. ბუშტო, მატყუ არა ხარ. ახლა დაიხრჩობი. ბუშტო, შენ ძალიან უცნაური ხარ. მტკიცებულება არ არსებობს, მე უდანაშაულო ვარ. კარგი, სტეფანი, გაუშვი. გაეთრიე აქედან სულელო. ეს მე გავაკეთე და ამის გამო ვერაფერს იზამთ. გზიდან გადადი, ლუზერო, ჩოგბურთელი გოგონები მოდიან. ბოდიში, გოგოებო, ლორა, შენ რა, ჩოგბურთელებთან მეგობრობ? ბრმა ხარ? ვერ ხედავ. ლორა ახლა ჩვენს გუნდშია. დიდი ცვლილებები იწყება კამპუსში. მსუქანო ბიჭო, რას უყურებ? გაიქეცი და უთხარი ყველას. ხო, უკვე გავრბივარ. ჰეი, პატარა ქრაშებო. შეგიძლიათ იეჭვიანოთ. დღეს კარგ ხასიათზე ვარ. წარმოიდგინე, ჩვენ ეს არ გვაინტერესებს. ლორა, რატომ მდგახარ ჩოგბურთელების გვერდით? იმიტომ რომ ახლა მეც ჩოგბურთელი ვარ. გოგონების გუნდში ახალი მატებაა. მაგარია. აქ ბევრი მაგარი გოგო უნდა იყოს. გასაგებია, პატარა ქრაშებო. გასაოცარია. ახლა ჩვენი გეშინოდეს და უკან მიმოიხედე. გოგოებო, გასახდელში წავიდეთ. რა ირონიაა! რატომ შეუერთდა ლორა მათ გუნდს კიდევ ერთი სულელი კამპუსში? გოგოებო, ეს ჩვენი საქმე არ არის. ისინი თავად გაარკვევენ. კაფეტერიაში წავიდეთ. მე არ მოვდივარ, მადა არ მაქვს. ხასიათზე არ ვარ. რა სულელები არიან? ბიჭებო, თქვენ იცით, წუხელ ბონიასთან ერთად ვიყავი მის სახლში ასული. ოუ, შეხედეთ ბიჭებო, ეს საზიზღრობაა. რა მოხდა? ძმაო, გულებიანი ტრუსი გაქვს? და რა მოხდა მერე? მშვენიერი შარვალია, ჰალკ, გულებიანი. მადლობა დაკ. ლორამ მაჩუქა ის. სასაცილო არაფერია. გულებიანი ტრუსები არ აცვიათ მაგარ ბიჭებს. არაფერი არ მთხოვო, მე არ მჭირდება ბიჭები, რომლებსაც გულის ტრუსები აცვიათ. მე არ მჭირდება სულელურ გუნდში ყოფნა. ჩავიცვამ იმას, რაც მსურს, თუ არ მოგწონთ. ნუ მიყურებთ. წავიდეთ აქედან ბიჭებო. უკვე მაგრად დავიღალე. ლამაზი ტრუსია. არი ნერვიულო ამაზე, მეც მოქვს შენნაირი, უბრალოდ არავის უთხრა. სულელები. ახალ ჩანთას მოგვიანებით გაჩვენებ. ოჰ! ოჰ, ბოდიში, ჰალკ, ბოდიში, ჩვენ არ ვიცოდით, რომ აქ იცვლიდი. დახუჭე თვალები. გოგოებო, სხვათა შორის ეს ბიჭების გასახდელია, უნდა დააკაკუნოთ ხოლმე. ჰალკ, იმენს და მე გვინდა ამაყამ კინოში წასვლა. ო, გინდა შენც წამოხვიდე? კინოში? არა, გოგოებო, ამაღამ არ შემიძლია. ლორასთან ერთად გავდივარ, ამიტომ ვწუხ ვარ. ლორა? ხო, პატარა ლორასთან ერთად. კარგი, როგორც გინდა ისე ქენი, ჩვენთან ერთად უფრო გაერთობოდი. პოპკორნს ვიყიდით, ბევრ პოპკორნს. გოგონებო, შემდეგ ჯერზე თქვენთან ერთად წამოვალ. კარგი, არ არის საჭირო. მია, გუფისთვის უკვე ხომ არ გიკოცნია? ხო, ერთხელ ვაკოცე. ენა ხომ არ ჩაეჭედა შენს ბრეკეტებში? კარგი, პონკა, რას ამბობ? რა თქმა უნდა, არა. დავნაცლევდები, რომ გოგონები საუბრობენ მიას კოცნაზე. არ მგონია, ისინი ალბათ საშინაო დავალებას განიხილავენ. მოდი შევამოწმოთ. გოგონებო, მე ვიცი, რაზეც საუბრობთ ახლა. რაზე ვსაუბრობთ? რაზე და კოცნაზე. ასე არ არის. ჩვენ ვსაუბრობდით საშინაო დავალებაზე. ხომ გითხარი? წყალი. ბუშტო, ეს სინამდვილეში წყალი არ არის. ეს ჩემი კენკრის სმუზია, რომელიც შენ დალიე. კარგი მეგობრებო, ახლახან ისეთი რამ გავიგე, რომ თქვენ ყველა შოკირებული დარჩებით. რა, ბუშტო? მიდი უფრო სწრაფად ილაპარაკე. ლორა ახლა ჩოგბურთელების გუნდშია. ღმერთო, გამორიცხულია. ნამდვილად ვიცი, ჩემი თვალით ვნახე და ბონიამ ეს პირადად დამიდასტურა. სიგიჟე ამბავია. ახლა ლორაც ბოროტი და თავხედი გახდება. და რატომ წავიდა იქ? ჩვენთან ერთად რომ მოსულიყო, უკეთესი იქნებოდა. დიახ, საუკეთესოთა გუნდში. მე არ მივიღებდი მას ჩვენს გუნდში. ჩვენი გუნდი უკვე სავსეა. მე წავალ აბაზანაში, მუცელი ძალიან მტკივა. დღეს მილანა ვჭამე. რა? მილანა ჭამე? მაცადე გამოვიცნო ვინ არის. ალბათ ჩემი პატარა ვეფხვი მაქსი. მაქ, შენ მოხვედი შენი ვეფხვის მოსანახულებლად, ხო? მაქს, რატომ არაფერს ამბობ? თუ გინდა კისერზე მაკოცე. არა, არ მინდა. რატომ არ სურს ჩემს ვეფხვის ბელს შემიკოცნა? იმიტომ რომ ვეფხვის ბელი არ ვარ, მე ოფიცერი ჩაკი ვარ. ჩაკ, რა ჯანდაბა გჭირს? რატომ ხუმრობ ასე? კარგი, არა უშავს ვეფხვი მოვატყუე. ჩაკ, მე ვეტყვი მაქს და ის გაგათავისუფლებს. ჩაკ, რას აკეთებ აქ? რატომ არ იცავ კამპუსს? რადგან ჩაკის გამო რადგან ჩაკი დამეხმარა ნივთების გადატანაში, ის ძალიან მძიმე იყო. შეგეძლო ჩემთვის გეთხოვა, სავარჯიშო დარბაზში დავდივარ. სად უნდა დავდო ეს? შეგიძლია აქ განათავსო. კარგი, მე წავალ და კამპუსს დავიცავ. რა მოხდება თუ ვინმე შემოვა? მე მაქსი ამიტომ გამაგდებს. ყველაფერი გადავიტანე. მაქს, შენ ისეთი კუნთიანი ხარ. მე ეს ვიცი. უფრო მეტი უნდა ვივარჯიშოთ. წინ გვაქვს ჩემპიონატი. ესეც ასე. ფრთხილად ატარე და არ გააფუჭო შენი ფორმა. გოგოებო, ეს უნდა ჩავიცვა? აბა, აუცილებლად. თუ გსურს იყოს ჩოგბურთელი, უნდა ჩაიცვა ჩვენი ფორმა. უნიფორმის გარეშე ჩოგბურთელი არ ხარ, მაგრამ მე არ მომწონს ეს ფერი. კარგი, ნუ წუწუნებ. ამ ფორმას იცვამ, ან გუნდიდან წახვალ. ჯანდაბა, ეს რა საშინელი ფერია. ის ფერსაც ირჩევს. უნდა იამაყო, რომ საუკეთესო გუნდში ხარ და არა ლუზერებთან. ხო, მე ვამაყობ. ხო და ჩაიცვი ფორმა და შეწყვიტე წუწუნი ახლავე. რაღაც აკლია. აქ არის თავზე წასაკრავი. ახლახან ვიყიდე ახალი. ჯანდაბა, თმებს გავიფუჭებ. მე დავიღალე ამით. რატომ შემოიყვანე გუნდში, რომ მოусმინო მის ტირილს? ეს არ მინდა, არ მომწონს. გოგოებო, ნუ გაბრაზდებით, ის ახალია, შეეგუება. ხო, ლორა, შენ შეეგუები არა? იმედი მაქვს, მგონი მე მზად ვარ. შვენიერია. გოგონები გასახდერს თავდაჯერებულად დატოვებენ და აი მთელმა კამპუსმა შემოგხედოს და შეეშინდეთ თეძოებით სიარული. Like, ride with me if you ride with me, you can slide with me if you feel like 550 on the 5 sticky, come get high with me, that's a deal, right? Ride with me if you ride with me, you can slide with me if you feel like 550 on the 5 sticky, come get high with me, that's a deal, right? That's a deal, right? That's a bet, right? That's a bet, right? That's a deal, right? That's a deal, right? That's a bet, right? That's a deal, right? That's a deal, right? That's a bet, right? That's a deal, right? That's a deal, right? Ayy, coming down like precipitation. I ain't never met a limitation. Hate plotting my elimination. რას ფიქრობთ იმაზე, რომ ლორა ახლა ჩოგბურთის გუნდშია? დაწერეთ კომენტარებში. მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ ჩვენი არხი და დაელოდეთ ჩვენს ახალ ეპიზოდებს. შევხვდებით მალე. I'm feeling great. Got a date with destiny, focusing on my fate. I don't give a fuck what you rapping, you been a fake. I'm everything that they ain't, it can't be, it won't be. Wanna see me fall, I can't go, I won't leave. Coming from the block with plain clothes and police, straight up to the top with bankrolls and rollies. Ride with me.